მიდა ჯიბის მოსაბაკლებლად. რითიც რა დამიძახე და ვერ გავიდე. არა დამიძახე. ბატონი ალექსი გობაიძეც ხო გაიყვანოთ და არა ჩვენი ჩვენს მასადიგებს ჩუმაზე დაკაშა. რა საქო, კარგად იყავით. პატისხობები აღარა შეიძლება. ამის ახალი ერთი ნორმა კონსტიტუციისა, ევროპული კონვენციისა, სადაც წერია, რომ შეიძლება ერთის წარდგენა არჩევნებისთვის დემოკრატიულ სახელმწიფოში. შეიძლება თქვენ რაკრატონსაზერების ამ სახით მოწოდება საზოგადოება. ჩავაბერე ბატონო, მე უფლებამოსილებული მომიწევი. ბატონო ხალი, ახალი კრიმინალი ხარ, თავიდან ბოლომდე 98 ფულს როცა ჩვენერთა მიყავი პარლამენტში. შენ შენი ყველა მომხრებიან ხარ კრიმინალი. თქვენ პარტიას მიწოდა მე მეუბნები მაგას. კაცი გამიწვანეს იქიდან. გეუმადურებს.